საქართველოში ვიპოვეთ სახლი ამერიკული საშინელებათა ფილმიდან, ვისაც სუსტი ნერვები აქვს და 16 წლამდე ბავშვებმა არ უყურონ. ამეგრეთ წოდებულ სახლში თუ არასწორ ადგილას დააბიჯებ, შეიძლება ფეხის ან ხელის გარეშე დარჩე, ან უბრალოდ დაიღუპო. და ყველაზე დიდი საშინელება ის არის, რომ ბავშვებს ემუქრებათ ეს სასიკვდილო ხაფანგები. ერთი წამით მაინც წარმოიდგინეთ, რომ ასეთ ადგილას ჩვენ საკუთარ შვილებს ეცხოვრათ, მეგობრებო.